დღეს კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი პაატა გურასპაული ოზურგეთში იმყოფებოდა. ის გურიის სპორტის მესვეურებსა და კალათბურთის გუნდის წევრებს შეხვდა და საკუთარი გეგმა გააცნო, რაც ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციას და სამსაჯო სისტემის დახვეწას გულისხმობს. გურასპაულის აზრით, სპორტის ამ სახეობის განვითარებისთვის საჭიროა კალათბურთის მასობრიობის გაზრდა, ინფრასტრუქტურული რეფორმების გატარება და მწვრთნელების და მსაჯების კვალიფიკაციის ამაღლება. კალათბურთის განვითარება რეგიონებიდან უნდა დაიწყოს, განაცხადა პრეზიდენტობის კანდიდატმა. მე შევხვდი რეგიონალურ ფედერაციას, ცენტრს, რომელიც სპორტს წარმოადგენს, მის წარმომადგენლებს და განვიხილეთ ის პრობლემები, რომელიც არის ამართლაც რომ ფანტასტიკურ დარბაზში, ასევე უნიკალური სპორტსმენის სახელობის დარბაზი, მე მივესალმები. პირველად ნახე ეს დარბაზი და აღფრთოვანებაში ვარ თვითონ ამ დარბაზით, მაგრამ გულდაწყვეტილი ვარ იმ სიტუაციით, რაც ხდება დარბაზში. საკალათბურთო თვალსაზრისით უპირველეს ყოვლისა აი ეს პრობლემა, რასაც ქვია პარკეტი, რომელიც უბრალოდ ბეტონზეა დაგებული ეს ყველაფერი და ეს არ შეიძლება. კალათბურთელი უნდა ვარჯიშობდეს პარკეტზე. მე ვფიქრობ, რომ ეს მოგვარებადი პრობლემა უბრალოდ მუნიციპალიტეტთან ერთად კალათბურთის ფედერაციამ უნდა და რეგიონალ ფედერაციამ უნდა ითავონეს საქმე და უნდა მიიყვანონ აუცილებლად ბოლომდე, რომ აქ პარკეტი დაიგოს. ამავდროულად არის რიგი პრობლემები, რომლებიც დადგა დღევანდელ შეხვედრაზე და იმ შემთხვევაში თუ მე გავხდები კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, სწორედ ამ ადამიანებთან ერთად, ამ მართლაც რომ ძალიან მონდომებულ და შრომის მოყვარე ადამიანებთან ერთად, რომლებიც ყველაფრის მიუხედავად მაინც მუშაობენ ამ სიცივეში და ამ პირობებში, ჩვენ შევძლებთ იმას, რომ უკეთესე გავხადოთ რეგიონში კალათბურთი, მაგ გეგმები რეგიონებთან და ჩემი პროგრამა ითვალისწინებს, სწორედ ერთ-ერთი პრიორიტეტი არის რეგიონებთან ხშირი და ინტენსიური ურთიერთობა და არათუ ურთიერთობა, არამედ იმ საქმეების, სასიკეთო საქმეების გაკეთება, რასაც ქართული კალათბურთის წინსვლა ქვია, განვითარება ქვია. მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრა იმ თვალსაზრისით, რომ კანდიდატი ააპირებს რეგიონებიდან დაიწყოს. მის ერთ-ერთ პროგრამაში მთავარი მიზანი არის კალათბურთის განვითარება და განახლება რეგიონებში მუშაობის. მთავარი პრობლემა, რაც აქვს, ეს არის ჩვენი დარბაზის საფარის მოწყობა. დაგვირდა, რომ გაითვალისწინებენ. კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის არჩევნები 11 დეკემბერს გაიმართება.